კაცო, ცხელი წყალი არ მოდის თავის გადაბანამით. დაგძინებია, ტკბილად იძინენ ყავას მე ვიჩალი საღო ჭიქა კოვზი ყავა ჩაი შაქარი. ძმა კაცო. შალე ხელები უთქაფუნი აქეთ და იკაჩავე. რას მენეჯეო? რასაწყობი მეუცი? შენ გამენეჯე. რას თუ არ იცელები? ჩემ? რა გინდა? მოგწყლისო, მაგ აი და მე განცდა, განცი შოშობა როგორ ვაგიო ძმა. სტოპი, თავს ვერ საგედები მანქანა. შენ ძმაო, ვაფშე ვერ გებულობ ხო? ვაფშე ვერ ხვდები აქანა რა სიტუაციაში და რანაირ პონტში ვარ ხო? რას არ ხვდები შენ ჩემო? დანძრეული გვაქვს ბოლო დონეზე ჩემი დედა არ ვატირებ რა. ყავას დალვე და გევიქცე. რა გინდა შენ ჩემო? შენ ძმა რა გინდა ბოლო? რა დაგაჯ რატომ უნდა დამაჩავლო რა? რატომ უნდა დაგაჯახა ძმა? მოდი ძმა, მოდი ვაფშე მიგიტოვებს შენ ყველანაირ ბიზნესს, შენ ყველაფერს მიგიტოვებ და როგორც მენეჯერი ვაფშე გავაჯ. იქით არ მიგიტოვებ რა ჩემი დედა არ ვატირებ. ეკანა კაცი გამოვიდა ძმა. მერე ჩემი ძმა არის რა გინდა? ახლა შენ ძმა ხო? წეხანა ყიოთ რომ დადიქ იქანა. დანარჩენი მანქანები სად არისო ძმა? ამდენ იმას რომ შენ პირდიო აპარატო. ვინ მე იფიქრა ეკანა ყველანაირი ტვირთი და ხო ის სირობა რო უთხრა რაღაცა. მერე ხო ძე ჩემი დედა ვატირე ძმა. ემ კაცს მე პირობა მივიცი. სულ რო ვაფშე არაფრის გამკეთებელი არ იყო. სულ რო მე ამ კაცთან სიტყვა მაგ ძმა ნათქვამი და შენ როდის გახსენდება შენ ბზორობაში სანამ პიში სული უდგია რომ ტოპე თავის სიტყვას გადასულიყოს. კინა გაგახსენა წუთები და წამები. რა თქმა უნდა შენ ჩემო რა იყო? ხო, ბაზარი ნუ მე ხელიცინები რაღაცეებს, მე ძამიკო მე იყო და მე. კაი, ტოპიკო ძამიკო, ჩემი დედა რომ მაგას არ ვიძახი მე ეს რომ ეს ტვირთი გარეთ უნდა გავიდეს ძამიკო და საქმე გაკეთდოს.